მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. ვაგრძელებ გზოვის გაკვეთილებს. ნახეთ რა ლამაზი ფოთლებია. მე ამ ფოთლებზე ადრეც ჩავწერე ვიდეო. მაგრამ როგორც ეტყობა, არასაკმარისი განმარტება იმ ვიდეოში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი შეკითხვები მოდიოდა ამ გზოვის შესახებ. გადავწყვიტე, რომ ხელახლა ჩამეწერა ეს ვიდეო და უფრო გარკვევით მეთქვა თქვენთვის, თუ როგორი გზოვება, ძირითადი პრინციპები და მთლიანობაში ამ ყველაფერზე, რა თქმა უნდა, ვისაუბრებთ ვიდეოში. რაც შეეხება ძირითად პრინციპებს, როგორ ხდება ფოთლის გადახრა, უბრალოდ მარჯვენა მხარეს ან მარცხენა მხარეს, როგორ ვახდენთ აი ამ ამას. დააგვირდით, ესე იგი, აი ეს ფოთოლი, ნახეთ. შემოვატარებ ერთი წამით. ჯერ ერთი დავიწყოთ იქიდან, რომ ასეთი რელიეფური რანაირად გამოდის. ესე იგი, იქსოვება ძირითადად უკუღმათვლებით, ფოთოლს ვსოვთ წაღმათვლებით. წაღმათვლები და უკუღმათვლები ერთად გვაძლევენ აი ესეთ ამოწეულ ნაქსოვს. ამას პლუს ემატება ის, რომ ჩვენ აი აქეთ მხარეს, ფოთლის ნაპირას, ვაკლებთ თითო-თითო თვალს ყოველ რიგში. ხოლო აქეთ ვუმატებთ თვალს, ესე იგი, აქეთ კი ვაკლებთ, აქეთ ვუმატებთ. შესაბამისად, სადაც ვაკლებთ თვალს, ხომ, იქით ხდება ფოთლის გადახრა. ხოლო სადაც ვუმატებთ, იქით დისტანცია იზრდება ფოთლსა და ფოთლს შორის და ესეც ეხმარება ფოთლს, რომ გადაიხაროს მარჯვენა მხარეს. რაც შეეხება ფოთლის სიდიდეს, რაზეა დამოკიდებული? ფოთლის სიგანე და სიდიდეს მთლიანობაში დამოკიდებულია იმაზე, თუ რამდენ თვალს მოვუმატებთ. ანუ ნახეთ, აი ეს სივრცეები, დააკვირდით ამ სივრცეებს. თუ ჩვენ გავაკეთებდით თვათ სამ სივრცეს, შესაბამისად იქნებოდა პატარა ფოთოლი. აი აქ მაგალითად, აი აქ ნახეთ, ეს უფრო დიდი ფოთოლი გამოვიდა, ხოლო ეს კი უფრო მომცრო, ხო? აქ არის 7, უფრო სწორად, აქ არის 7 სივრცე და აქ კიდე ავიღე 6 სივრცე. 6. რაც შეეხება სივრცეების ქსოვას, სივრცეები იქსოვება ერთი ნამატი თვალით. 1 2 3 4 5 6, აქ არის 7. აი ძირითადად ის, რაც მინდოდა მეთქვა. ქსოვას ვიწყებთ 29 თვალიდან. ამ 29 თვალიდან 12 არის უკუღმა, 3 არის წაღმა, 12 უკუღმა. ასე რომ შევუდგეთ ქსოვას. ვიდეო გაკვეთილს ვურთავ სქემას, რაც ერთგვარი გზამკვლევი იქნება და ბევრად გაგიადვილებთ ქსოვის პროცესს.
უკუღ მომხარეს ვსოვთ იმის მიხედვით თუ როგორ არის განლაგებული თვლები.
ესეც ასე დავასრულეთ ჩვენი ნიმუშის მოქცევა. ნახეთ რა სიამაზეა. იმედია რომ თქვენც ასეთი ლამაზი ფოტოები გამოგიგდათ. თუ არ გამოგივიდათ ასეთი ლამაზი მოქცევებით მეორედ უფრო კარგი გამოგივათ. დამერწმუნებით ალბათ რომ ნაკსოვი არის ულამაზესი ეს რელიეფური ფოთლები. ასე რომ მინდა გისურვოთ წარმატებული ქსოვა. დარჩით ჩემს არხზე, მონიშნეთ ზარის ღილაკი, რომ ჩემს მიერ ატვირთული ყოველი ახალი ვიდეო გაკვეთილი არ გამოგრჩეთ. აგრეთვე ვიდეოს ქვემოთ მონიშნეთ მოწონების ღილაკი, ეს ერთგვარი სტიმული იქნება ჩემთვის, რადგან უფრო და უფრო საინტერესო ვიდეო გაკვეთილები ავდივთო. ასე რომ დაგემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.